როგორია ბიზნესის მოლოდინები საქართველოში ბიზნეს ასოციაცია ინდექსის 2022 წლის პირველი კვარტლის შედეგებს აქვეყნებს კვლევის მიხედვით წინა კვარტლებში არსებული პოზიტიური განწყობა მიმდინარე წლის პირველ კვარტალში შენარჩუნებულია თუმცა როგორც ასოციაციაში განმარტავენ ასოციაციის წევრმა კომპანიებმა გამოკითხვაში მიმდინარე წლის 14-28 თებერვლის მონაკვეთში მიიღეს მონაწილეობა შესაბამისად გამოკითხვა სრულად ვერ ასახავს იმ ნეგატიურ ეფექტს რომელიც რუსეთ-უკრაინის ომმა გლობალურად მათ შორის ქართულ ეკონომიკაზე იქონია ამასთან ასოციაციის ინფორმაციით წინა კვარტალთან შედარებით ბიზნეს კლიმატის მაჩვენებლის გაუმჯობესების მიუხედავად ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობა გაუარესდა მშენებლობის სექტორში რაც შესაძლოა განპირობებული იყოს სექტორში გამოკითხულ კომპანიათა 38%-ში შემცირებული გაყიდვით. Taurobam business-ის დახმარების პაკეტი აუცილებლად უნდა წარადგინოს ამის შესახებ BMG-თან FS საქართველოს კორპორაციულ საქმეთა დირექტორმა ნიკოლოზ ხუნძაკიშვილმა განაცხადა კითხვაზე რა უნდა იყოს გათვალისწინებული მხარდაჭერის პაკეტში რასაც მთავრობა ბიზნეს შესთავაზებს ის პასუხობს რომ პანდემიის პერიოდში მთავრობა უკვე დაეხმარა ბიზნესს და აქედან გამომდინარე ხელისუფლებას ეს გამოცდილება უკვე აქვს. Აუცილებლად უნდა იყოს პაკეტი განსაკუთრებით ძირითა და საშუალო ბიზნესის დახმარების, განსაკუთრებით იმ ბიზნესების, რომელიც ამა თუ იმ ფორმით დამოკიდებულია რუსულ ბაზარზე. ჩვენ ეს გამოცდილება გვაქვს COVID-ის განმავლობაში, შესაბამისად დაახლოებით ასეთ პაკეტს ველოდები. ეს არის როგორც სუბსიდირება, ასევე პირდაპირი დახმარება, ასევე საგადასახადო შეღავათები, ანუ გადავადება გადასახადების და ასე შემდეგ. თუმცა ეკონომიკური შეფასება ჯერ არ ასე ვთქვათ, არავის გაუკეთებია თუ რა ტიპის და რა რაოდენობის ზარალთან გვაქვს საქმე. Ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლებოდა აი ამ წლებში, როდესაც 2014 წელს ასოცირებას ხელი მოვაწერეთ, შეიძლებოდა ბევრი წამახალისებელი მექანიზმი შეგვექნა. შესაძლებელია დღესაც მივცეთ სტიმული კომპანიებს, თქვათ იგივე, თუნდაც საგადასახადო კუთხით, ნახეთ, რომ ვინც ევროპასთან ითანამშრომლებს და ექნება წარმატებული, თქვათ ამ შემთხვევაში თუნდაც იმპორტის და ექსპორტის შესაძლებლობები, რომ ის რაღაცა მცირე, თქვათ ამ შემთხვევაში ხა ეს შეიძლება გაიწეროს ძალიან ზუსტად, თუნდაც საგადასახადო კუთხით, როგორც თქვი, წავახალისებს. Компания Dios აღმასრულებელ დირექტორი Თამაზ დაუშვილი გვერდება პირდაპირ ერთ საუბროთ სწორედ ამ თემაზე ბიზნეს შეღავათებთან დაკავშირებით. ბატონ თამაზ, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობათ, ერთა მოგესალმებით, ვესალმებით თქვენს დემოკრატებას. პირველ რიგში, ელოდებით თუ არა საქართველოს მთავრობისგან რაიმე ტიპის შეღავათებს, რა სტიმულები შეიძლება ჭირდებოდეს ახლა ბიზნესს ამ რთულ ვითარებაში? Ეცეთ რა, ნამდვილად საჭიროა მთავრობამ მიზრუნოს ბიზნესის ხელშეწყობასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ჩემი აზრით უნდა იქნას გაკეთებული და ძალიან საფუძვლიანი ანალიზი თუ რა ტიპის პრობლემების შეიძლება გადააცდეს ბიზნესი. ჩვენ გვაქვს სახეზე რომ რუსეთის ბაზარი ასე ვთქვათ იკეტება, ბუნებრივია უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გამო თვითონ უკრაინაში პრობლემებია თავისთავად შექმნილი და არის ბევრი კომპანია რომელთა საქმიანობა იყო დაკავშირებული ამ ბაზრებთან და შესაბამისად საჭიროა პირველ რიგში საფუძვლიანი ანალიზი თუ რა ტიპის პრობლემებთან გვაქვს საქმე, არის ექსპორტის პრობლემები, არის იმპორტის პრობლემები და ბუნებრივი ასეთი საფუძვლიანი ანალიზის შემდეგ შესაძლებელია უკვე ფიქრი შერჩევა იმ კომპანიების ამ სფეროების რომელთაც შეგვიძლია გარკვეული დახმარებაზე ვიფიქროთ საბრობის მთავრობის მხრიდან. Თუ არ იკეტება ნებისმიერ შემთხვევაში იზღუდება მაინც ასე ვთქვათ იქ ლოჯისტიკური და სხვა ჯაჭვების წყვეტა შეიძლება მოხდეს იგივე უკრაინასთან მიმართებით, იგივე რუსეთთან მიმართებით. Ამ შემთხვევაში ამდენ დაეთანხმებით მსჯელობას, რომ ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ შესაძლებელი იყო და უფრო მარტივი გასაკეთებელი ალბათ რომ გარკვეული შეღავათები ყოფილიყო საგადასახადო სტიმულები კომპანიებისთვის, ვინც ევროპული ბაზრისკენ აიღებდნენ გეს და აი ამ პროცესში პროაქტიური ყოფილიყო პროაქტიული სახელმწიფო. სამწუხაროა ჩვენ ეხლა გვიწევს ამ თემაზე საუბარი, როდესაც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გვაქვს ეს უნიკალური შესაძლებლობა ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის, რომელიც აქამდე რომის ათვისებაც აქამდე ვერ მოხერხდა არათუ სრული მასშტაბით, არამედ მისი უმნიშვნელო ნაწილია მხოლოდ ათვისებული. აქედან გამომდინარე შესაძლებელია საჭიროა მთავრობის მხრიდან შემუშავებული იქნას ღონისძიებათა პაკეტი, ეს შეიძლება იყოს საგადასახადო შეღავათები იქნება, დახმარება იქნება კონკრეტულად ახალი ბაზრების ათვისების, ანუ პარტნიორების მოძიების, სხვადასხვა ტიპის გამოფენებში მონაწილეობის მიღება, ასე რომ მთლიანად უნდა ექცეს შემუშავებული ეს ეგრეთ წოდებული ევროპასთან სავაჭრო ინტეგრაციის ხელშეკრულების სრულფასოვანი ამუშავების კომპლექსური ღონისძიებები.
sasunde iqos charturi, ratkma unda sqvas o biznesebi da amaze ertkhel da samodavat unda iktes chamoqalebuli samkhravtsamtsrobo politika ro chventvis mishlovania pirveli პირველში არის მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ავთვისოთ ევროპის და დასავლეთის ბაზრები და ასე ვთქვათ, დავივიწყოთ იმაზე ფიქრი, რომ რუსეთის ბაზარი ეს არის პანაცეა და რუსეთის ბაზარი ჩვენი ეკონომიკის აღორძინების ერთადერთი გზა. Კი ბატონო, მნიშვნელოვანი კომპონენტია ასე ვთქვათ ასევე ის, რომ ვთქვათ ევროპული მიმართულებით ბაზრების მოძიების პროცესში ნაწილობრივ სახელმწიფო იყო ჩართული, თუმცა ეს აქტიურობა არ იყო სათანადო, იმიტომ რომ თუ კერძო სექტორსაც ნაწილსაც ერჩივნა, რომ რუსეთის ბაზარი აქვია, ლოჯისტიკურად ახლო, მარკეტინგული ხარჯები ნაკლებია და იქ გაიყიდა, ხო, თავის პროდუქცია. შესაბამისად, ალბათ სტიმულების გაჩენა გააჩნდა კერძო სექტორშიც იმის სურვილს, რომ პროდასალური ბაზრების ათვისებისკენ ემუშავათ. ამ შემთხვევაში კერძო სექტორის როლს რაში ხედავთ რეალურად, რომ მათაც ხომ შეუძლიათ გაუგზავნონ სიგნალები თუნდაც სახელმწიფოს, რომ რაღაც არასწორი მიმართულებით არის და ჩვენ გვინდა, რომ ეს იყოს სწორი გზა, რომელზეც ჩვენ ფიქრობთ? Რა თქმა უნდა, აუცილებელია ინიციატივები წარმოვიდეს ასევე ბიზნეს სექტორიდან და აქტიურად იქნეს ასე ვთქვათ თანამშრომლობის ფორმატები განხილული მთავრობასთან, სხვადასხვა სამინისტროებთან. Პირველი რიგის ამოცანა არის რა თქმა უნდა ის, რომ რამენაირად უფრო გაიოლდეს ევროპის ბაზარზე ჩვენი პროდუქციის შეღწევა და მათ შორის სატრანსპორტო სხვადასხვა არხების ამუშავება. ის, რომ რუსეთი არის ჩვენ უშუალო მეზობელი და მასთან ლოჯისტიკა უფრო ადვილია, ეს გასაგებია, მესმის და ბუნებრივია გარკვეულ ასე ვთქვათ მოტივაციას უქმნის ჩვენს ბიზნესს, რომ გააქტიურო სავაჭრო ურთიერთობები რუსეთთან. მაგრამ მეორე მხრივ არის არასტაბილური ბაზარი, აი კიდევ ერთხელ სახეზე, უკვე მერამდენეჯერ, როდესაც რუსეთის ბაზარზე იქნება პრობლემები და ჩვენ კვლავ ვიწყებთ საუბარს, როგორ შეიძლება გავააქტიუროთ სავაჭრო ურთიერთობები ევროკავშირთან, სადაც არის გაცილებით დიდი ბაზარი, გაცილებით უფრო მაღალმსხვილებული უნარიანი, რა თქმა უნდა, მეტი მოთხოვნები აქვს. შესაბამისად აუცილებელია, რომ ამაზე იქნეს ასე ვთქვათ ყოველდღიური მუშაობა და ეს იყოს პრიორიტეტი როგორც მთავრობისთვის, ისე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის. და ასე ვთქვათ, პირველი რიგის ამოცანა ჩემი აზრით არის პირდაპირი საბორნე გადაზიდვების მაქსიმალურად ამუშავება ევროპასთან. ეს ძალიან დიდი შემაფერხებელი ფაქტორია, როდესაც გვაქვს ამხელა აქტივი სავაჭრო ასე ვთქვათ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების სახით და სატრანსპორტო არხები არის დასრული. ძირითადად სატრანსპორტო არხები ეს არის რუსეთის გავლით, ან თურქეთის გავლით და ნუ პორტებით და სამწუხაროდ არ არის აქტიურად გამოყენებული საბორნო გადაზიდვები პირდაპირ ევროკავშირში, რაც აქტიურად გამოიყენება თვითონ თავად ევროპაში, თქვა ხმელთაშუა ზღვის რეგიონში. ამიტომ მე მაქვს ინფორმაცია, რომ სატრანსპორტო ხაბი შეიძლება ვიყოთ. აქედან გამომდინარე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საბორნე გადაზიდვების გამუშავებას საშუალოში რუმინეთთან, ბულგარეთთან. ანუ ეს საშუალებას მოგცემთ, რომ პირდაპირ ევროკავშირის ტვირთები შემოვიდეს საქართველოში და პირიქი საქართველოდან გავიდეს ევროკავშირის ქვეყნებში ყოველგვარი დამატებითი ქვეყნების და ბიუროკრატიის გვერდის ავლით. ამიტომ ეს არის პრიორიტეტი. ამაზე დიდი ხანია უნდა ყოფილიყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ ზუსტად აი ესეთი ტიპის კომპანიას, რომლებიც არიან დაკავებული საბორნო გადაზიდვებით, სწორედ მათთვის მოხდეს ხელშეწყობა მაქსიმალურად გაიოლებული ბიუროკრატია, რომ მათ შეძლონ ოპერირების სწრაფად დაწყება და მასშტაბების გაზრდა. დიახ. ბატონო თამაზ, გამოწვევები, რომელიც ქართულ ბიზნეს ეკონომიკას აქვს, არის კურსი, ინფლაცია, მიმდინარე საკმაოდ მაღალი, რომელიც გვისაუბრიან, ავტობის ფასები, რომელიც ასევე მზარდია და შესაბამისად წნეხი თქვათ ინფლაციაზე, ასევე ბოლო პერიოდში ინვესტიციები, რომელიც საკმაოდ დრამატულად იყო შემცირებული. ინვესტიციებთან მიმართებით, FDI-ს გულისხმობ პირდაპირ უცხო ინვესტიციებს, რუსეთ-უკრაინის ომი რა ტიპის გავლენა შეიძლება მოახდინოს, უფრო დამძიმდება თუ არა ეს სურათი კიდევ უფრო? ბუნებრივია ეს ნეგატიურად აისახება ჩვენს კლიმატ რეგიონის საინვესტიციო კლიმატზე და ბუნებრივია საქართველო და უკრაინა ერთი რეგიონის ქვეყნები ვარ და თან ესეთი ახლო ქვეყნები ერთმანეთთან დაკავშირებული სხვადასხვა კავშირებით და ფიქრობ, რომ ეს ძალიან ნეგატიურ გავლენას მოახდენს ჩვენს ინვესტიციო კლიმატს. ისედაც შემცირებული იყო ბოლო წლებში, თქვათ, კოვიდის გამო და სხვადასხვა არასტაბილური გარემოს გამო საქართველოში, პოლიტიკური გარემოს გამო საინვესტიციო კლიმატი. ეხლა რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო ნეგატიურ გავლენას მოახდენს. ძალიან დიდი იმედი მინდა ვიქონიო, რომ
საბოლოოდში ეს უსამართლო ომი, რომელიც რუსეთმა წამოიწყო უკრაინის წინააღმდეგ, მალე უკრაინის გამარჯვებით დასრულდება და რაღაც ახალი ერა დაიწყება ჩვენი რეგიონისთვის და მათ შორის საინვესტიციო კუთხით. სხვაგვარად, თუ ეს ასე არ მოხდა, საკმაოდ რთული წლები ველოდება უკრაინას. გიერთებით სურვილში, რომ ეს ყველაფერი უკრაინის და თავისუფალი სამყაროს გამარჯვებით დასრულდება. Მადლობა ბატონ თამაზ სტუმრობისთვის, შართვისთვის, საინტერესო საუბრისთვის. თამაზ დაუშვილი იყო ჩვენი სტუმარი, კომპანია დიოს აღმასრულებელი დირექტორი.